გამოშვებას დღის სხვა ამბებით განვაგრძობთ. ქართველ მუსლიმთა კავშირის ორგანიზებით მარხვის დაწყებასთან დაკავშირებით ხელვაჩაურში საზეიმო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მრჩეველი ესწრებოდა, ასევე ყურანის მთარგმნელი გიორგი, ლობჟანიძე და ქალაქ ინეგოლის მერი. რამადანი ისლამური კალენდრის მეცხრე თვის სახელწოდებაა. ამ თვეში განთიადიდან მზის ჩასვლამდე ყველა მუსლიმი მახულობს. ამ დროს მუსლიმანები ყველანაირ საჭმელსა და სასმელზე უარს ამბობენ. წელს რამადანი 20 ივნისს დაიწყო და 19 აგვისტოს რელიგიური დღესასწაულის ბაირამის აღნიშვნით დასრულდება. ქართველ მუსლიმთა კავშირმა ორგანიზება გაუწია ირთარის ვახშარს, სადაც მოიწვია ისევე როგორც საზღვარგარეთიდან, ასევე საქართველოს ფარგლებში იგნიდან ქართველი მუსლიმები. მარხვა და რამადანის თვე მუსლიმურ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი თვეა, როგორც ყურანშია ნათქვამი, ეს 1000 თვეზე უკეთესია და შესაბამისად ჩვენი ვალია მივულოცოთ მუსლიმებს ამ დიდი დღესასწაულის დადგომა.